Merhaba, merhaba. Tabii ki Atom Gürge, ay sırula dağıra uda politikori dğist esrigi kartuli otsnevi spriden şeyleba tamamad itkvaz. Xşirat gwesmoda, skuatı şoriz akamdero, ay martveli gundi gadis Şarmişelis şetakmabidan, arhuevs am şetakmabiz sulis gwetabaz, tumca albatam şetakmabiz anuli rebaz aravin eluda. Ay rariz tkveni şefaseba kartuli otsnevi zgadac gwetileba zez gwetxarib tavda pirolat da, rogor pikropt raunda qopiliqo mizezebit ramat martveli gundi am gadac gwetilebam de miiqvana. Reçari, sakmaut saşişi kadar zotele var. Romelis mi yok bizim evan için ma, ama saç çeli süpre var. Kusuzur bir evuli, arçın evis kapal ve evis kizit, zalla dovis, moskı dovis, taşın evis, mismir, sakutar interes evis ada çeli süpre evis esan arçın evlat. Susis, polisis, prokuraturis, arsa buli sasamartlo evis, Şavi polis, tu kriminalle biz dokuyla in berketis kamerine biter, romelis mas aksel şıçak debuli. Da esaris bir de bir nabici koyganis tasavvuri kursis satın aldı got. Pratik olarak iz da adga Yanukovyçis gzas, am gzas ro adga, hiyat da adga. Am istkmani da, am gzas ro adga, işçön didi khania vicodit, Kendi kadetlerimiz şu tu sığan, sadece çünkü sadece kadar basit bir tercih bit presis mi şovit, ama zıp sağıbrodit, rom es adamı yani hari Putin iz gegmiş şemsrule beli, ubrat Martla gusvelat bir tuytrom, megona rom an tamash kağırdılevda, da çeşte bu da kidev tabru dayxuya, sadece kartoloşi მოქალაქეების გარკვეული ნაწილისთვის, რომელიც ჯერ კიდევ მეამიტურად ფიქრობდა, რომ მაინც მიუხედავად პრობლემებისა თუ ხარვეზებისა, მაინც ივანიშვილი პროდასალური კურსის, ანუ პატრიოტული ქართული კურსის გამტარებელია, ახლა სავსებით მოულოდნელად მან თავიდან ბოლომდე ჩამოიხსნა ნიღაბი, როგორც ამ ადამიანებისთვის იმედია ნათელი გახდება, ისე პირველ ყოვლისა ევროპელებისთვის და ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, რომ საქმე გვაქვს ნამდვილ ავტორიტარ მართველთან, რომელსაც მართლაც, როგორც ეს არაერთ ავტორიტარულ საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციას აქვს ნათქვამი, აქვს მიტაცებული სახელმწიფო და ეხლა ესე ღია თავხედურად თქვა, რომ არ მაინტერესებს ის, რაზეც მე შეგითანხდით. ივანიშვილისგან ჩვენ არ გვიკვირს სიტყვის გატეხვა და ქართველები სამწუხაროდ მჩოულები ვართ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ამ ადამიანისთვის დადებული პირობა და ქართველმა ხალხმა ეს კარგად იცის არაფერს არ ნიშნავს და ვხედავთ რა მდგომარეობაშია საქართველო იმ დაპირებების ფონზე, რაც მისცა მან ჩვენ საზოგადოებას 2012 წლიდან მოყოლებული და ყოველ წელს აი ესე ტყუილ-ტყუილებით მოდის. მაგრამ ახლა აი ბოლომდე ჩამოიხსნა ნიღაბი და დაადგა იანუკოვიჩის გზას პირდაპირ რუსეთის გუბერნიად საქართველოს. ბატონ გიორგი, ქართული ოცნება მისი გადაწყვეტილების მიზეზად ასახელებს ოპოზიციას, აი კერძოდ ნაციონალურ მოძრაობაზე გადმოაქვს მას პირველ რიგში სწორედ ისრები და ის ამბობს, რომ აი ნაციონალურმა მოძრაობამ არ მოაწერა შეთანხმების დოკუმენტზე ხელი. აი როგორ ფიქრობთ, რამდენად იქნება უცხოელი პარტნიორების მხრიდან გაზიარებული არგუმენტი, რომ შეთანხმების მხოლოდ ცალმხრივად შესრულება უბრალოდ არასამართლიანია და არც ქართული ოცნების ამომრჩევლების დაკვეთა იქნებოდა ეს? ჩვენ მიჩვეულებივართ ამ ადამიანებისგან ასეთ უტიფრობას, რა ნაციონალური მოძრაობა რომ ხელს არ აწერდა ამ დოკუმენტს, ახლა გაიგეს? ნაციონალური მოძრაობას არც ერთ მომენტში არ უთქვამს, რომ ამ დოკუმენტს ხელს მოაწერდა, უბრალოდ უფრო მეტიც, ჩვენ საერთოდ როგორ ჩამოაყალიბეს ეს დოკუმენტი ჩვენთვის და ეს ხელმოწერის თვითონ პროცესიც სრულიად სრული მოულოდნელობა იყო და რაღაც ბოლო მომენტში ურეკავდნენ ვიღაცებს, მათ შორის ერთ-ერთი ჩვენი მომლაპარაკებელიც იყო, რომელიც შემდეგ გადაბარგდა ლელოში, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა რო არაპირებდა ხელმოწერას, იმ თავითვე იცოდნენ, ახალი არაფერი არ არის, რაღაცა თვითონ გამოწვეული მიზეზი ჰქონდა უთხრან საზოგადოებას, ხო? და ეხლა ამას ეუნებიან. მათ ხელი მოაწერეს შეთანხმებას შარლ მიშელის მონაწილეობით, შეუთანხმდნენ სხვა პარტიებს და რა თავარია, ხელისუფლება არიან ისინი, ეს უბრალო პარტია ხო არ არის, ისინი არიან საქართველოს ხელისუფლება, რომელმაც საჯაროდ ზარზეიმით პირობა დაუდო ჩვენს მთავარ პარტნიორს, იმ ორგანიზაციის, იმ გაერთიანების
პირველ ტირს, სადაც გაწევრიანებაზე თითქოს ესენი აპირებდნენ 2024 წელს განაცხადის შეტანას. ხო, აი ასეთი თვალთმაქცობა, ასეთი უტიფრობა, ასეთი საძაგელი ტყუილი, უბრალოდ აი წარმოუდგენელი არის ალბათ ყველა ყველა ნორმალური ადამიანისთვის. და ახლა აი ბოლომდე ჩამოიხსნეს მიღაბი. ისინი უშუალოდ შევიდნენ ამ შეთანხმებაში შარლ მიშელთან და იმ სხვა პარტიებთან, რომლებიც მზად იყვნენ ამისთვის ხელი მოეწერა. ნაციონალური მოძრაობა იმ თავითვე აცხადებდა, მთელი ეს პერიოდია ვაცხადებთ, რომ ამას არ გავაკეთებთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად არასწორი უსამართლო დოკუმენტია და თქვენს და ბევრ გადაცემაშიც გითხრამთ, რომ ეს დოკუმენტი იმ თავითვე იყო ტრაჩობილი, მაგრამ რაც დრო გავიდა ქართულმა ოცნებამ უკაცრავად ამ გამოთქმისთვის ეს დოკუმენტი აქცია გამოყენებულ ტუალეტის ქაღალდად და გადააგდო ურნაში. ეს დიდი ხანია ცნობილია ჩვენთვის. კარგი. ბატონ გიორგი, უშუალოდ ადგილობრივ არჩევნებზე კითხავთ. დღემდე ამ არჩევნებს ჰქონდა რეფერენდუმის ელფერი, ხო? აი ახლა როგორც ჩანს, ქართული ოცნება უკვე აღარ აპირებს იმ მთავარი პირობის შესრულებას, რამაც ადგილობრივ არჩევნებს აი ეს რეფერენდუმის ელფერი შეძინა. აი მე მინდა კითხოთ, რა ხდება ამის შემდეგ, უკვე რა არის ნაციონალური მოძრაობის და ზოგადად ოპოზიციური სპექტრის გეგმები, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ადგილობრივი არჩევნები იქნება წმინდა წყლის ადგილობრივი არჩევნები და აღარ იქნება აქ საუბარი 43%-იანი ზღვარის გადალახვის შემთხვევაში რიგარეში არჩევნების დანიშნვაზე. აი ზურაბ ჯაფარიძემ დღეს პარლამენტი დატოვა, სწორედ ქართული ოცნების გადაწყვეტილების შემდეგ მიიღო ეს გადაწყვეტილება. რას ფიქრობთ თქვენ, როგორ უნდა მოიქცეს ოპოზიცია? არის თუ არა ბოიკოტი, ვთქვათ, ის ნაბიჯი, რომელიც ამ სიტუაციაში უნდა იყოს ოპოზიციური პარტიების მხრიდან გადადგმული? მიესალმები ზურაბ ჯაფარიძის ამჯერად სწორ გადაწყვეტილებას, ლაშკაცურ გადაწყვეტილებას, პატიოსან გადაწყვეტილებას. თქვენ მოიხსენებათ, რომ მე ჩვენი პარტიის შიგნით, როდესაც მიდიოდა მცხარე დებატები, ვიყავი ერთ-ერთი პირველი, ვინც თქვი, რომ ამ პარლამენტს ბოიკოტი კი არ უნდა გამოუცხოთ. ეს არ არის პარლამენტი, ეს არის უზურპატორთა ბანდის მიერ შექმნილი სტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს მათთვის, ივანიშვილისთვის და მთელი ამ ბანდისთვის ხელისუფლების მიტაცებას და ეს არის არალეგიტიმური პარლამენტი. ამიტომ ჩვენი არ უნდა შევსრულებავით, იმიტომ რომ ამბობთ. ახლა როგორ უნდა მოიქცეს ოპოზიცია? ახლა როცა იქ შესულია საკანონმდებლო ორგანოში და უკვე მუშაობს რამდენიმე თვეა. და აქედან გამომდინარე, ჩემი პოზიცია ნათელია, ხო? და ეს მცხარე დებატები ჩვენ ტელევიზიის და პრესის მედიის მეშვეობით, ჩვენ საზოგადოების ჩართულობით ჰქონდა დაუფარავად, იმიტომ რომ ძალიან პრინციპული საკითხი იყო და აქედან გამომდინარე ნათელია, რომ იმ თავითვე არ უნდა შევსრულებავით ამ პარლამენტში. ახლა რა თქმა უნდა, რახან უმრავლესობით ასე იქნა მიღებული გადაწყვეტილება ჩემ და სამწუხაროდ, ისევ უნდა დავსხდეთ და ვიმსჯელოთ ჩემი პოზიცია, სადაც იცით, დიდი ხანია, როგორც გეკითხარით, მაგრამ უნდა დავსჯდეთ და ვიმსჯელოთ. ეს არ არის უბრალო საკითხი, ქვეყანას მიაქანებს და აფორმებს უკვე ღიად დიქტატურისკენ ივანიშვილი და ამ დიქტატურას აფორმებს უკაცრავად ამისთვის, ფეხებზე იკიდებს საერთოდ ევროპელებს, ფეხებზე იკიდებს ამერიკელებს, საერთოდ ჩვენ პროდასალურ კურს რეალურად საჯაროდ აი ესე სახეში შეაყარეს ეს დოკუმენტი ჩვენს პარტნიორებს. ახლა საინტერესოა რა რეაქცია ექნება მათ და ჩვენი რეაქცია უნდა იყოს პრინციპულობა და ბრძოლა ამ პუტინის სახურ, პუტინის გეგმის შემსრულებელ მოღალატურ რეჟიმთან. ამას ვიძახი ამდენი ხანია და აი ეს უნდა გავაკეთოთ, უნდა ვებრძოლოთ მათ პრინციპულად ბოლომდე. თუმცა იმედია, რომ საზოგადოების ზოგადად მობილიზება იქნება და გამოფხიზლება იქნება უფრო სერიოზული, უფრო ფართომასშტაბიანი. ბევრი ადამიანი, ვინც ვერ ატყობდა რაღაცებს ამ რეჟიმს, ახლა მან შეატყობს. ამიტომ პირველ რიგში არა პოლიტიკური პარტიები, თუმცა პოლიტიკური პარტიები რა თქმა უნდა წარმოადგენენ საზოგადოებას, მაგრამ მთლიანად მთელი ქართული საზოგადოების გამოფხიზლება, კონსოლიდაცია და პრინციპული ბოლომდე ბრძოლა არის საჭირო ამ დიქტატორული
მამნებლური მოღალატური რეჟიმის წინააღმდეგ. და ბატონო გიორგი, ბოლო შეკითხვას დაგისვათ, სწორედ უცხოელ პარტნიორებთან დაკავშირებით, თქვენ ახსენეთ და ჩვენ ჯერჯერობით ველოდებით მათ გამოხმაურებას, თუმცა აი მაინც როგორ ფიქრობთ, რა სიტყვის მიშელი დანიელსონი, ყველა ის ადამიანი, ვინც შუამავლობდა და აი მედიატორად იყო ჩართული ამ პროცესში, რა გამოხმაურებას ელოდებით პარტნიორების მხრიდან პირადად თქვენ და რაღაც სანქციებზეც იყო დღეს ცალკეული პოლიტიკოსის მხრიდან საუბარი, როგორ ფიქრობთ, მივა ეს პროცესი აქამდე? როგორც ჩანს, მივა სანქციებამდე და ეს ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ როდესაც რეჟიმის არასწორი და მამლებლური ქმედების გამო ჯიან რეჟიმს, გინდა არ გინდა, საბოლოო ჯამში ეს მაინც აისახება ქვეყანაზე და ეს ძალიან ცუდია. უბედურებაა ჩვენი, რომ ასეთი ხელისუფლება გვყავს საქართველოში, ნაცვლად იმისა, რომ ვიყოთ იმ ფორმაში, რომ ნატოში წევრიანდებოდეთ და ევროკავშირში წევრიანდებოდეთ, ევროკავშირის მხრიდან და ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან აბსოლუტურად ლოგიკური იქნება დაწესდეს სანქციები და ეს სამწუხაროდ იმოქმედებს ქვეყანაზე. ამიტომ არის საჭირო, რომ ეს მავნებლები, ეს მოღალატები რაც შეიძლება სწრაფად მოვიცილოთ, რომ საქართველოს გაეხსნას საშუალება, რომ იმოძრაოს წინ. ახლა მათზეა, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებზე, მათ თავითვე ვაფრთხილებდით, რომ ესენი არიან მათხოვარები, ესენი არიან უტიფარი ადამიანები, საერთოდ ამათი ნდობა არანაირად არ შეიძლება, ეს არაერთხელ იცუნია ქართველმა ხალხმა. ეს უნდა დაენახათ მათ, სამწუხაროდ ვერ დაენახეთ, როცა ამ დოკუმენტს მოაწერეთ ხელი, ერთი ზეიმი იყო გამართული, რომ აი კრიზისი დამთავრდა და ასე შემდეგ, რაც არასწორი ზეიმი იყო აბსოლუტურად, იმიტომ რომ რეალურად საფუძველი ამისი არ არსებობდა. ახლა იმედია, რომ ახლა მაინც იმოქმედებენ შესაბამისად ადეკვატურად, მკაცრად ამ რეჟიმის წინააღმდეგ და იმედია ერთობლივი ძალისხმევით ქართული საზოგადოება და ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ჩვენი ნამდვილი მეგობრები გავაკეთებთ იმას, რომ მშვიდობიანად ეს მოღალატე რეჟიმი სახელისრულო ვერ კეთებს ჩამოაცილოს.